Moi, ça me met mes gobelets. Très suisse, Tradition là, tout ce que je vois, c'est ça, monsieur, que ça, c'est votre présentation Skyviz, technologie, puis je sais. Mais là, je vais Adara Schools, Romelitz, Tsarmogudigans, Tuton, Dame Technologies. Ramodemetsu Kastans, Tsarian, К 2050 году в мире удвоится число автомобилей. Два раза больше пробок. Два раза больше выбросов в атмосферу. Два раза меньше природных ландшафтов. Еще никому не удавалось создать транспорт, способный решить эти проблемы, пока свой проект не предложил Skyway. Инновационный транспорт, который движется над землей по высокопрочным струнным рельсам. Стальные тросы внутри рельсов способны сделать эстакаду Skyway до 3 раз прочнее обычных мостов. Прочная эстакада делает движение плавным и безопасным. Строительство почти не требует места на земле. Опоры струнного транспорта можно возвести в любой точке планеты. От жаркой пустыни до вечной мерзлоты. Электродвигатель Skyway позволит сделать атмосферу чище. Чтобы обеспечить лучшее качество транспорта, на производстве Skyway используют одни из самых современных технологий. Цифровая платформа 3D Experience и американское оборудование HAAS, которое применяют при строительстве самолетов и космических ракет. Создатель технологии, инженер Анатолий Юницкий, разрабатывал проект Skyway более 40 лет. Он написал десятки научных работ, получил 2 гранта ООН и в 2016 году запустил производство струнного транспорта. С тех пор Skyway представлен на 19 международных выставках от Берлина до Сингапура. Достижения проекта обсуждают мировые СМИ от CNN до TV Tokyo. Новые разработки Skyway каждый год демонстрируются в центре испытаний «Экотехнопарк». 5 типов трасс, 11 видов струнного транспорта и 1000 пассажиров в одном месте. Сегодня проект готовится к выходу на мировой рынок. В Объединенных Арабских Эмиратах реализуется один из самых амбициозных проектов. Инновационный центр Skyway Sharjah. Трассы, лаборатории и инфраструктура линейного города. Центр Skyway станет отправной точкой развития проекта на Ближнем Востоке. Благодаря краудфандингу в проект инвестировали сотни тысяч людей, для которых Skyway – это больше, чем транспорт. Это безопасное будущее. Реальные достижения и глобальные идеи. Вы тоже можете внести свой вклад в развитие перспективного и безопасного транспорта. Мы можем сделать мир лучше вместе. Могу сам быть. Могу сам быть, могу пробу. Чуть не Атара Ругули, Ромелиц, Пакту Приват, Царму Гидгенс, Моглет, Ам Даргис, Ам Индустриис, Арс, да, Хок чат коллеги. Ну как сравнит? Там мы моклет, кабели техла, ам технологии сейчас акеп. Могу их снебать,
Ro adamyan dasababidan rats faktobrivat ro itqvian gamohita gamokvabildan mas shemdeg sul fikrobs raimes chekmnas komforti ro misi arseboba garem samqaroshi iqos upro efekturi da ert-ert upirvelesi rats mas sjirdeboda ratkomda es gadaadgedebis sashvodeba iqo და ადამიანმა თავიდანვე აი პირველი ბორბალის გამოგონების შემდეგ ალბათ შეუდგა ამ თემაზე ფიქრს. Ну ძალიან ბევრი ადამიანები ფიქრობდნენ ამ ყოველი ამის შესახებ. მე ხა თქვენ გაჩვენებთ ფანტასტი მხატვარის მიერ შესრულებულ ერთ-ერთ ნახატს, რომელსაც თქვენ ხედავთ. Ro es aris saukonis cin 1914 წელს დახატული ნახატი, რომელიც გვამცნობს, რომ აი მეორე დონეზე ხედავთ თქვენ არის ასული ტრანსპორტი, რამე თუ ქვემოთ უკვე თითქოს იმ პერიოდისათვის იმდენი იყო სატრანსპორტო საშუალება, რომ გავლა შეუძლებელი არისო. Ну იმან წინ ნასწარმეტყველა, რომ 200 წლის შემდეგ ფაქტობრივად ადამიანები ვეღარ მოთავსდებოდნენ მიწის თქვა ტრანსპორტზე, პირველ დონის ტრანსპორტზე და აუცილებლად შეიქმნებოდა მეორე დონის ტრანსპორტის ასე თქვა ექსპლუატაციაში შეყვანა. ფაქტობრივად ამ ხატვარმა იწინასწარმეტყველა ის, რასაც დღეს ჩვენ რეალობაში ვხედავთ, მეგობრებო, ჩვენ ვხედავთ გადატვირთულ უზარმაზარ გზებს, უამრავი ტრანსპორტით ვხედავთ უამრავ ადამიანს და უფრო ნაკლებ ტრანსპორტს. Ну, как, საერთოდ коллапсия სატრანსპორტო მოძრაობისა, თუ ამას შეიძლება მოძრობა ეწოდოს. Ეხლა რატო გაჩვენებთ ამ სამთავე სხვადასხვა სურათს? Რო ვთქვა, ეხლა ძალიან სახარბიელოა რომელიმე ში ყოფნა ნამდვილად არ იქნება, იმიტომ რომ აქ თვითონ ტრაფიკი არის ძალიან დიდი, უამრავი ტრანსპორტია, უამრავი მოძრაობა და ვთქვა საათობით დგომა რიგში. Ну, ეს ყველას გამოგვიცდია, რომელიც დიდ ქალაქში ვცხოვრობთ. აქ კიდევ ის პერიოდი გვახსენდება, როდესაც ტრანსპორტის ნაკლებობა იყო და ფაქტობრივად გვხვდებოდა ყველას, როგორც შეგვეძლო ისე მოძრაობა. Ну, ეს მესამეზე საერთოდ კომენტარი ზედმეტია. ერთი სიტყვით, არც ერთი მდგომარეობა მაინც და მაინც სახარბიელო არ არის. მაშინ რა უნდა ვქნათ ეხლა მოძრაობაზე? Ადამიანი უარს ვერ იტყვის, უნდა გადაადგილდეს, უნდა შექმნას რაღაცა და იმოძრაოს. დღეს 21 საუკუნეა და ფაქტობრივად აუცილებლობას წარმოადგენს ეს, როგორც არსებობისათვის, ისევე საერთო ცხოვრების რიტმიდან გამომდინარე. Და ჩვენ არამარტო, რა თქმა უნდა, სატრანსპორტო საგზაო სატრანსპორტო სივრცეში, არამედ აი საზღვაო სივრცეში ვხედავთ ანალოგურ სიტუაციას. Ჩვენ თავაზობთ უპირველეს ყოვლისა ბატონი ანატოლი იუნიცკი, მისი ტექნოლოგია თავაზობს ერთ-ერთ ასე ვთქვათ გამოსავალს და ამ გამოსავალზე მე ქვემოთ მოგახსენებთ, მანამდე კი ვთქვათ ის პრობლემები, რომელიც აწუხებს ასევე კაცობრიობას. განუჩევრად იმ რეგიონისა, სადაც ის ცხოვრობს, განურჩევნად პლანეტისა, ესა განურჩევნად კონტინენტისა, ყველგან ფაქტობრივად ანალოგური პრობლემებია, რომელიც აი სამი სახისა გაჩვენეთ წეგან. ეს არის გადატვირთული სატრანსპორტო მოძრაობა და უსაფრთხოების არ ქონა. უსაფრთხოებაზე მე შემიძლია გითხრათ ერთი ძალიან დამაფიქრებელი და ძალიან ისეთი ინფორმაცია, რომელიც ფაქტობრივად აუცი მე რო პირველად ეს ვნახე, ძალიან ძალიან განმიცადე, იმიტომ რომ წლის მანძილზე მეგობრებო ყოველწლიურად სოფიოს მასშტაბით აღმოჩნდა, რომ იღუპება ავტოსაგზაო შემთხვევაში 1,000,000-ზე მეტი ადამიანი. მე ეხლა შეიძლება ეს ციფრი არის უზარმაზარი ციფრია და ეს იმაზე მეტი არის, რაც საზღვაო რა ქვია საავიაციო და სხვადასხვა ტრანსპორტით მოძრაობის დროს იღუპება ერთადაღებული, ასევე ტერორისტული აქტებით და სამხედრო შეტაკებების დროს. ეს არის ძალიან ძალიან დიდი ციფრი. მე მინდა გითხრათ, თუ საქართველო ამ ასე ვთქვათ სავალალოდ ძალიან მოწინავეთა რიგებში არის, ჩვენთან
ყოველწლიურად სტატისტიკის მონაცემებით იღუპება სადღაც 800, 900, 1000 ადამიანი და მეტიც გაჩნია წლებს. Ну, ყოველ შემთხვევაში საშუალო სადღაც 1000-ის ფარგლებში ყოველწლიურად. Ეს პატარა საქართველოსთვის არის ძალიან შემაშფოთებელი ეს ციფრი. Რა უნდა ვქნათ? რა უნდა ვიფიქროთ? აი ამის შესახებ ჩვენ ცოტა მოგვიანებით გეტყვით თუ რა გამოსავალი არის. Манамде კიდევ ის რომ აი ვთქვათ ეს ორი ძირითადი პრობლემა რაც გადათვითური გზებია და ფაქტობრივად ის უსაფრთხოება რომელიც ხედავთ რომ უსაფრთხოების ნაკლებობა და თვითონ გზების განლაგებას გზების თვითონ სისტემებს არის სხვადასხვა სახის მეგობრებო იცით თქვენ არის ჭაობიანი ადგილები ხედავთ თქვენ არის უდაბნოში გაკეთებული გზები და არის თქვათ ისევე აი თოვლის და ნამქერში შესაძლებელი არის რომ აი ასეთი სავალალო მდგომარეობა მივიღოთ. აქ ყველა ამ სიტუაციაში არის ხდება ტრაგედიები და ამ ყველა ამ სიტუაციაში არის ძალიან გაუსაძლისი პირობები ეს. როდესაც თქვათ სტიქია თავის საქმეს თქვათ ასე თქვათ ჭყალებში აკეთებს. ამიტომ მიწის ზედა ტრანსპორტი რომელიც ჩვენი კომპანია და ჩვენი ტექნოლოგია იძლევა ამის თქვათ ტომას არის ერთ-ერთი გამოსავალი და მე გაჩვენებთ ამ ვარიანტსაც, როდესაც თვითონ ადამიანმა უკვე წლების წინ ეს არის წინა საუკუნის სატრანსპორტი, აი ორთქმავალი მიდის მიწისზედა თქვათ ასე ბაქანზე და ეს არის თანამედროვე ტექნოლოგიით მაგნიტური ლევიტაციის შედეგად ტრანსპორტი, რომელიც არის ჩინეთში, იაპონიაში, დასავლეთ, ну, გერმანიაში და სხვა სხვა ქვეყნებში, მაგრამ აქ განსხვავება ამათ შორის არის, თქვათ ის, რომ ორთავე არის, რა თქმა უნდა, მიწისზევით, მაგრამ ორთავეს საკმაოდ ძვირად ღირებული არის მათი ხარჯები, ექსპლუატაციის ხარჯები და ძალიან ძვირად ღირებული არის ეს ტრანსპორტი. ჩვენ ტრანსპორტი, მეგობრებო, იძლევა ასეთ სახეს და გაჩვენებთ ახლა, აი ხედავთ თქვენ, ტრანსპორტი წარმოადგენს მიწისზედა, ესე იგი, სივრცეში და ის არიკავებს ძალიან დიდ მანძილს, სულ ესე იგი, ხიმინჯებით შედეგად ის იკავებს ძალიან მცირე ფართს ნიადაგისას და არის მისი მოძრაობის შედეგად არზიანდება და არნადგურდება გარემო. ეს ერთ-ერთი უპირველესი არის და უმთავრესი თუ არა უმთავრესი გარემოს დაცვის პირობები, იმიტომ რომ თვითონ გარემო, რომელსაც ჩვენ ადამიანები ასე რო თქვათ, ვიყენებთ და ექსპლუატაციას უკეთებთ, ძალიან სავალალო მდგომარეობაში ვაყოფებთ შემდეგ ამ გარემოს ჩვენ. ხედავთ თქვენ ავტოპროდუქციების შედეგად დაზანებულ გარემოს ჩაედინება ძალიან ხშირად და გაუსაძლისია უკვე იქ ცხოვრება და იქ არა მარტო ადამიანისთვის, იქ არსებული ფლორისა და ფაუნისათვის. ეს ძალიან ძალიან სავალალო მდგომარეობაში ადამიანის არა თქვათ ისნობრივ ქცევას და ხშირად ექსპლუატაციას, მე ამ სრული ამ სიტყვის ნიშნობი თქვათ, მოგებაზე გათვლას, რომ უფრო მეტი სარგებელი მიიღოს ბუნებისგან, ასეთი სავალალო მდგომარეობაში ვამყოფებ ჩვენს დედა ბუნებას, რომელიც ბუმერანგივით გვიბრუნდება უკან. მე შეგახსენებთ ბატონი იუნიცკის სიტყვებს, მას აქვს ასეთი ძალიან წკინვადად ნათქვამი სიტყვა, რომ პლანეტა, მთლიანად პლანეტა წარმოადგენს, მეგობრებო, ერთ დიდ სახლს, სახლსაც არა, ერთ დიდ ოთახს, რომელშიც არ არის ტიხრები. ამიტომ ძალიან ხშირად ჩვენ ვამბობთ, რომ იცით რა, სადღაც რო ხდება 1000 კილომეტრი ჩვენგან დაშორებით რაიმე კატაკლიზმა ბუნებრივი, ეს ჩვენ არ გვეხება, ეს ჩვენამდე არ მოაღწევს, ეს არ არის მართალი, მეგობრებო, ეს არის მცდარი აზრი, რამე თუ ფაქტობრივად ყველაფერი ჯაჭვურად დაკავშირებულია ერთმანეთთან და ის რაც რამოდენიმე 1000 კილომეტრის იქეთ ხდება, თქვათ, ან
ხანძრები ან გამყინვარება ან დათბობა ეს ფაქტობრივად ყველა ყველაფერი მეტნაკლებად აისახება ჩვენს წიაღში სადაც ჩვენ ცხოვრობთ. Ამიტომ გაფრთხილება უნდა გარემოს და დღეისათვის კაცობრიობა მიდის იმ დასკვნამდე რომ გარემოს გაფრთხილება ერთ-ერთი უმთავრესია. Თქვენ ხედავთ რომ ძალიან ბევრი ავტომობილები და მე აქ მინდა განსაკუთრებით გავუსმო ხაზი ელექტროავტომობილები შემოდის და მისი ასე ვთქვათ რეკლამირება ხდება. კი ბატონო, ელექტროავტომობილები გაცილებით უსაფრთხოა ვთქვათ გარემოს დაბინძურების თვალსაზრისით ვიდრე ნავთობზე მომუშავე და წინა საუკუნეში მომუშავე ქვანახშირზე მომუშავე ვთქვათ სატრანსპორტო საშუალებები, მაგრამ ფაქტობრივად ელექტრო დენიც, რომელთაც ის მისი ბატარეები და აკუმულატორები იმუხდება, წარმოდგენილი არის და წარმოქმნილი არის იმ გიგანტური ქარხნებისგან, რომლებიც მუშაობენ ნახშირზე, გაზზე, ნავთობზე და ატომზე. ასე რომ ფაქტობრივად ესეც არ არის გამოსავალი, ესეც არ არის ასე ვთქვათ აბსოლუტური ეკოსისტემით მიღებული შედეგი. ჩვენ ღებულობთ ელექტროენერგიას, მაგრამ მისი მიღების წყარო და პირველ წყარო არის ისევე აი როგორც თქვენ ხედავთ ამ გრაფაში მოცემულ სისტემას. ხოლო 8%-ია ჰიდრო ელექტროსადგურები და ჰიდროელექტროსადგურების წარმოებაც და მისი თქვათ გაკეთებაც თლათ უსაფრთხო არ არის და თქვენ ამის ნათელი მაგალითი ხედავთ ჩვენ მოსახლეობა ამ ბოლო დღეებში თუ რა ცხოველი ინტერესია და რა სავალ რა მდგომარეობა არის რიონის მოსახლეობისა იმ ხეობისა ხესის აშენებასთან დაკავშირებით. ასე რომ ფაქტობრივად იმ ენერგიას, რომელსაც ელექტრო ავტომობილები ღებულობენ, იმაზე შეიძლება თქვას, რომ ესეც არ წარმოადგენს აბსოლუტურად ვთქვათ უსაფრთხო პროდუქტს. ეხლა რა მინდა ამის თქვა კიდევ ამის შესახებ. ფაქტობრივად ჩვენი დარგი, აი მე მინდა ციტირება გავაკეთო ბატონი ანატოლი უნიცკის სიტყვებისა, ჩვენ შევქმნით სატრანსპორტო ინფრასტრუქტურული დარგი, რომელიც თავისი პოტენციალით არ ჩამოვარდება ისეთ დარგებს, როგორიც არის საავიაციო, სარკინიგზო და საავტომობილო. ეს ნამდვილად დიდი ადამიანის მიერ ნათქვამი სიტყვებია და ძალიან მოგზალებულად ნათქვამი, მეგობრებო, იმიტომ რომ ჩვენ რეალურად ვქნით დარგს და იქნება ეს ტექნოლოგია უპირველეს ყოვლისა შეიქმნა იმისთვის, რომ უპირველეს ყოვლისა ზუსტად ბუნებასთან თანაცხოვრება მოხდეს ძალიან ნორმალურად და არ იყოს არა გამოყენებადი, რაც დღემდე ხდებოდა ადამიანის მიერ მაქსიმუმის წამოღება ბუნებისგან და არ მიქცევა ყურადღებისა თუ რა სავალო მდგომარეობაში ვაგდებთ შემდეგ ბუნებას, არამედ თანაცხოვრება. ჩვენ კაცობრიობამ, ადამიანმა უნდა თანაცხოვრების რეჟიმში გადავიდეთ ბუნებასთან ურთიერთობაში, თორემ იქნება გზებიც, იქნება ავტომობილებიც, იქნება ძალიან კარგი ტექნიკა და ტექნოლოგია, მაგრამ თუ ჩვენ არ გვექნა საარსებო გარემო, თუ ჩვენ არ გვექნა პირობები, სადაც უნდა იარსებოს ადამიანმა, რა აზრი აქვს მეგობრებო მაშინ ასეთ ცხოვრებას? და თქვენ იცით, რომ პანდემიის პერიოდში რა თქმა უნდა, პანდემია ძალიან დიდი გამოწვევაა და ძალიან დიდი ეკონომიური კოლაფსი და დარტყმა მიაყენა მთლიანად კაცობრიობას და მთლიანად თელს სამყაროს, მაგრამ ერთი რამ რაც იყო ის, რომ ფაქტობრივად ბოლო 60-70 წლის მანძილზე ისეთი ესე იგი ჰაერი ისეთი დონეზე არ ყოფილა სუფთა, როგორც ამ პანდემიის პერიოდში. და მე მინდა გითხრათ, რომ თქვა აი ჩინეთში სადაინახეს ბოლოს, რომ თურმე არ ყოფილა თლათ ნაცრისფერი და ზოგ არხებში თევზი გამოჩნდა. რატო ამბობ მე ამას? ბუნება თავისას ითხოვს,
Bune ba çün kvasaz döbs. Adam yan sasaz döbs. Rat kmaunda, magram. Bune basets, bune bastanats. Arasori damokedebuleba. Is შემდგომში ძალიან ძვირად უჯდება კაცობრიობას და მე გეტყვით ერთ მაგალითს, აი თქვა ჩვენი თქვა ტექნოლოგიით რა შეგვიძლია გავაკეთოთ. ხედავთ ჩვენ უბრალოდ აი დავაკვირდეთ აი გზის გაყვანას, აი ჩვეულებრივ პირობებში როგორც ახლა ხდება. Არის A პუნქტი და B პუნქტი და ჩვენ უნდა გავაკეთოთ იქ სა პირველ რიგში რა უნდა გაკეთოს. თქვა აქ არის ხევი, რაღაცა მდინარე, ტბორი, აქეთ არის გორაკი, აქეთ არის თქვა რაღაცა ღმული. Ეს ყველაფერი იჭრება, ეს უნდა ამოივსოს და ფაქტობრივად უნდა გაკეთდეს რა, რომ რეალობაში რო ესე იგი გათანაბდეს ეს ზედაპირი, ამ დროს ხვდებით, რომ ხედავთ, რომ ფრინველები და ცხოველთა სამყარო ფაქტობრივად აქედან უნდა გასახდნენ, ასე ვთქვათ. Da is რომელიც ადაპტირებული არიან ამ გარემო პირობებში ფაქტობრივად ისინი უნდა გადავიდნენ აქედან. Რეალურად ეს მის გამათ უმეტესწილად დაღუპვას გამოიწვევს. Ეხლა და შემდგომში კეთდება უკვე ასფალტბეტონის საფარი თუ კინიგზის ლიანდაგი და ნუ შემდგომში მასზე გაკეთება სატრანსპორტო ერთეული. Ეს არის ის თემა, ის მონაცემი, ის მოცემულობა, რომელიც დღეისათვის კეთდება. Ასევე ხიდების მშენებლობის დროსაც თუ ვიტყვით, ფაქტობრივად კეთდება ანალოგიურად ძალიან დიდი რესურსით და დანახარჯებით და ფაქტობრივად აი ასე სტილში გავაკეთებთ. Ჩვენ ვთავაზობთ რას ადამიანებს და საერთოდ კაცობრიობას ვთავაზობთ ჩვენი ტექნოლოგია მხოლოდ ესე იგი ბაგერის დონეზე ჩვენი ტექნოლოგიას ქვია სიმებიანი სატრანსპორტო საშუალებების Skyways ესე იგი სიმებიან სატრანსპორტო ტექნოლოგია და იჭიმება და ის თავსდება მხოლოდ ნიადაგზე და ფაქტობრივად ის თქვათ იგივე ის ტბორი, იგივე ის გორაკი ხელუხლებელ რჩება. Ამიტომ ადის გზა მეორე დონეზე. Ეს ფაქტობრივად თვითონ ამ გარემო პირობებს ხელუხლებელს და პირველ მდგომარეობაში ყოფს ტოვებს. Თვითონ ეს სიმებიანი სატრანსპორტო ტრასა, რომელსაც ჩვენ საუბრობთ, არის რამოდენიმე სახის, მეგობრებო. Ეს არის სამი სახის, ეს არის ესე იგი ყიფე, არის ფერმული სახისა და დრეკადის სახისა. ესეც გააჩნია თუ რა მოცემულობა გვაქვს და არის როგორც ზედა ესე იგი ტრანსპორტი, რომელიც ზემოდან მოძრაობს, არის აი დაკიდული ტრანსპორტის მეშვეობითაც. ესე იგი ორი ერთში ასე შეიძლება უწოდოთ ამას, რომ ერთ ტრასაზე ორი ერთ როდას შესაძლებელი არის ორი სახის ტრანსპორტის მოძრაობა. გარდა ამისა თქვენ ხედავთ, აი მე მინდა დავაკვირდეთ, რომ მას აქვს საშუალება პატარა თქვათ შინით არის ესე იგი სათავსო, სადაც თავსდება მაღალი ძაბვის ელექტროსადენები, ინტერნეტი, საკაბელო ტელევიზია თუ სხვადასხვა კომუნიკაციის საშუალებები და ფაქტობრივად ის თელს ამ ტრასაზე ფაქტობრივად არის დაცული, იმიტომ რომ მისი მასე ზემოქმედება გამორიცხული არის რაიმე ფაქტორებით, სხვადასხვა გარემო ფაქტორებით. Თვითონ რასაც წარმოადგენს ეს ტრასა, მე უფრო დეტალურად გვაქვს ჩვენ აქ ერთი, აი აჩვენებთ. ეს წარმოადგენს რკინის კონსტრუქციას, რომელშიც მოთავსებული არის წინასწარ დაჭიმული სიმები ბაგერების სახით. აი გააჩნია რა რაოდენობის გვინდა, რა ტევადობაზე გვაქვს საუბარი და შემდგომში ეცმება შიგნით დუღაბი, ხსნარი დუღაბი ანტიკოროზიული და ეს თლიანი კომპლექტაცია ხდება კინაბეტონის კონსტრუქცია. Და კინაბეტონის კონსტრუქცია გვაძლევს ჩვენ იმის საშუალებას, რომ მოგეხსენებათ კინაბეტონი 100 წელი მუშაობს სიმტკიცეზე და ჩვენ როცა ვიზახეთო ჩვენი ტრასები Skyways ტექნოლოგიით გაკეთებული ტრასები მუშაობს და ექსპლუატაციაში ესე იგი ყოველგვარი კაპიტალური შეკეთების გარეშე შეუძლია მას იმოქმედოს
10 წლის მანძილზე ეს იმას ნიშნავს, რომ ფაქტობრივად ძალიან გრძელვადიანი არის ეს ტექნოლოგია. Და ეს ფაქტობრივად საკუთრივ აიაფებს ტრანსპორტის მოძრაობას მასზე. აი ვღებულობთ რას, მეგობრებო? ვღებულობთ ჩვენ აი ასეთ სისტემას. ბაგირით გაკეთებული ხიდი არის ბუნებაში, არის რამოდენიმე ბევრ ქვეყანაში, ის საკმაოდ ძვირადღირებულია და წარმოიდგინეთ ახლა გვერდით რო იყოს ასეთი რამოდენიმე ხიმიზე აგებული თქვათ ტრანსპორტის სატრანსპორტო გადაადგილებისათვის გაკეთებული ტრასა. რეალურად ნუ თვალნათლივ ცხადია, რომ ეს განსხვავება მისი მშენებლობის და ექსპლუატაციისა არის თვალსაჩინო. ჩვენ მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ არ ვართ კომპანია, რომელიც და ის ტექნოლოგია, რომელიც ვამბობთ, რომ აბსოლუტურად ესე იგი სატრანსპორტო, საავტომობილო ან სხვა დარგის ტრანსპორტზე ვთქვათ უარი და გადავიდეთ ამ მოცემულობაში, მაგრამ ჩვენ თავაზობთ, კომპანია ტექნოლოგია თავაზობს ალტერნატივას იმისაც, რომ როგორ შეიძლება უსაფრთხოდ, როგორ შეიძლება ეკონომიურად, როგორ შეიძლება ნაკლები დანახარჯებით, როგორ შეიძლება დიდი ესე იგი საცობებისა და ტრაფიკის გარეშე მოხდეს ადამიანების ტვირთის და სხვადასხვა დანიშნულების საგნების გადაადგილება ერთი პუნქტიდან მეორე პუნქტში და ასე შემდეგ. წამყვანი ჩვენი ერთ-ერთი ტექნოლოგიის წამყვანს წარმოადგენს, რა თქმა უნდა, ის ძრავი, რომელიც არის თვალი ძრავი, ასეთი სახელწოდებით, აი ხედავთ თქვენ, რომელიც არის ფაქტობრივად მამოძრავებელი ამ სატრანსპორტო საშუალებისა. ჩვენ ძალიან ხშირად გვეკითხებიან, რომ იცით, ანალოგიურები ხომ არის, ვთქვათ, იგივე ვთქვათ საბაგირო გზების ან ფუნიკულორების მეშვეობით, ფუნიკულორებში მე მინდა გითხრათ, რომ საბაგირო გზები და ხედავთ თქვენ აქ საბაგირო გზის გზას, აი ისრით, ვთქვათ, ის დოლურას მეშვეობით ბაგრს ჭიმავს, ამოძრავებს, ექაჩება ასევე ფუნიკულიორზე და ის მხოლოდ ა პუნქტიდან ბ პუნქტზე მოძრაობს. ჩვენ შემთხვევაში კი ამ ჩვენი ესე იგი ძრავის მეშვეობით ტრანსპორტ შეუძლია გადაადგილდეს ნებისმიერ მიმართულებით და მისი გადაადგილების მანძილი მე მინდა გითხრათ არის 10000 კილომეტრი მანძილი ერთი შემადგენლობით შეჩერების გარეშე. შესაძლებელია 10000 კილომეტრი გადავიდეს. ეს საერთაშორისო გადაზიდვას ეხება, რა თქმა უნდა. თუ არა ქალაქის მასშტაბითაც მას სადაც იქნება დაქსელილი ეს ტრასები და სადაც იქნება გაკეთებული, ყველგან შეუძლია გადასვლა და მოძრაობა. ეხლა რა მინდა გითხრათ, ჩვენ ტექნოლოგიით შევდივარ ჩვენ საერთაშორისო სისტემებში. ეს არის ტრანსნეტის ფაქტობრივად შემადგენლობაში შემავალი დარგი, რომელიც მოიცავს ძალიან მალე მთლიანად მთელ სამყაროს, მთელ პლანეტას და მისი მოძრაობა, მისი გადაადგილება არის განუსაზღვრელი და ესე იგი ყველგან შესაძლებელი იქნება ამის გამოყენება. ხედავთ თქვენ, აი ძრავი, რომელსაც გეუბნებოდით, ეს არის ბერლინში გამოფენაზე იყო წარმოდგენილი 2018 წელში. Ну, ერთი სიტყვით, ის პრობლემები, რომელიც ჩვენ ახლა ვთქვით, სამი პრობლემა და იყო და ახლა მეოთხე პრობლემა, რა თქმა უნდა, ეს აღნიშნეთ წელანაც, ეს არის ენერგიის დიდი ხარჯვის ნაწილი. ახლა მე მინდა ერთი რამ გითხრათ. პანდემიის პერიოდში, რაც დღემდე რაც მოხდა, ნუ ერთი წელი გადის ფაქტობრივად, 2 ტრილიარდ დოლარამდე, ნუ სტატისტიკური მონაცემები 1.9, ზოგი 2 მილიარდ ტრილიარდ დოლარამდე ზარალი მიიღო აბსოლუტურად, რა ქვია, კაცობრიობამ სხვადასხვა დარგში, ეკონომიკის სხვადასხვა დარგში.
ეხლა ძალიან არის სწრაფვა და ძალიან დიდი მოთხოვნა არის თქო ელექტროავტომობილებს, იმიტომ რომ წეგან აღნიშნე თუ რა ზიანს აყენებს გარემოს, თქო ტრადიციული საწვავით, ესე იგი ნავთობპროდუქტებით გამოწვეული, თქო დაბიზურება. მაგრამ აქ არის ერთი თემა, მეგობრებო. თქვენ იცით ახლა Tesla თქვათ იქ ჩინური კომპანიები, ანუ ძალიან ბევრი კომპანიები აკეთებენ უკვე ძალიან მასიურად და დიდი თქვათ რაოდენობით უკვე ამ ელექტროავტომობილებს, სატვირთო ავტომობილებიც კეთდება უკვე, მაგრამ რეალურად ეს ავტომობილები ხომ ისევ იმ გზებზე უნდა მოძრაონ, რა გზებით არის დღეს. ფაქტობრივად განტვირთვა იმ საგზავ აი პირველი პუნქტი რო გაქვს ჩვენ სატვირთო ტრანსპორტის გადაადგილება, ესე იგი გადატვირთვა. ფაქტობრივად ჩვენ ამას ამ პუნქტს ჩვენ ვერ ვცვლით. თუ თქვათ წარმოვიდგინოთ, რომ მთლიანად ესე იგი შიგაწვის ძრავაზე მომუშავე სატრანსპორტო საშუალებები გამოვიდა და შევიდა შიგნით თქვათ იგივე სატრანსპორტო საშუალებები, რომლებიც მუშაობენ ელექტრო თქვათ აკუმულაციის მეშვეობით, ხო? მაგრამ ფაქტობრივად ის გადატვირთვები, ის ტრაფიკი, ის თქვათ საცობები რეალურად ისევ რჩება. ასევე რჩება, მეგობრებო, რამდენადაც საბალაგნო უნდა იყოს, ესე იგი უსაფრთხოების არ ყოფნა, იმიტომ რომ ის ავარიები, ის თქვათ კატაკლიზმები, ზეგან რო ჩვენ ნახეთ თუნდაც იმ გზებზე, თქვათ ქარბუქის თუ ესე იგი ნამქერის თუ ჭაობიან ადგილებზე იყო თუ აი ბუნებრივ კატაკლიზმებზე, ისევე მოქმედებს იმ ტრანსპორტო სისტემებზე. ერთადერთი ნაკლები იქნება რა თქმა უნდა ბუნების დაბიძურება, ეს ძალიან კარგია, მაგრამ ჩვენ იგიც ვთქვით, რომ ენერგიის გამოყოფის დროს, ენერგიის შექმნის დროს ფაქტობრივად მაინც გარკვეულწილად ელექტროენერგიის მიწოდება და წარმოქმნა ხდება ქარხნებში, რომლებიც მუშაობენ სხვადასხვა ნედლეულზე. ეხლა აბა რა არის გამოსავალი? გამოსავალი, მეგობრებო, ერთ-ერთი და ერთ-ერთი უმთავრესი არის მეორე დონეზე ჩვენი ამ სატრანსპორტო საშუალებების, ნუ რაღაც ნაწილის მაინც წამოწევა. და ეს არის უბრალოდ ის შეთავაზება, რომელსაც ჩვენ თავაზობთ, კომპანია თავაზობს, ჩვენ ტექნოლოგია თავაზობს კაცობრიობას მეორე დონეზე. და რეალურად განტვირთვა ხდება უკვე არსებული საგზაო ინფრასტრუქტურებისა და თუ ნაწილი, რა თქმა უნდა, ავა მეორე დონეზე, რეალურად ჩდება, რომ ის უფრო გამოთავისუფლებული იქნება. ამისათვის არის დღესდღეობით კომპანიაში, კომპანიის ტექნოლოგიით შექმნილი 7 სატრანსპორტო საშუალება, სამგზავრო სატრანსპორტო საშუალებებია. აქ არის სხვადასხვა მოდიფიკაციისა და სხვადასხვა რაოდენობაზე გათვლილი, დაწყებული ვთქვათ ინდივიდუალური, ან ორკაციანი, ვთქვათ ტურისტული, ასევე 12-კაციანი, 6-კაციანი, 24-კაციანი, 48-კაციანი და ასე შემდეგ. გათვლილი როგორც საქალაქთაშორისო, შიდა საქალაქო, ასევე საქალაქთაშორისო მოძრაობაზე. ასევე არის გაკეთებული, მეგობრებო, სატვირთო გადაზიდვებისას 4 ტიპის საკონტეინერო გადაზიდვების ტექნოლოგიით გაკეთებული ტრანსპორტი. თქვენ ხედავთ პირველ სურათს, რომ ეს არის საკონტეინერო გადაზიდვა, სხვადასხვის მე მინდა გითხრათ, რომ სულ ახლახანს მოხერხდა ის, რომ დუბაიში გაკეთდა 2 კილომეტრიანი ტრასა, სადაც საკონტეინერო გადაზიდვები რეალობაში განხორციელდა. ეს არის ფოტო, ესე იგი მოდელაცია. ყოველივე ამაში კომპანია და ბატონი იუნიცკი უფრო ეს ყოველსა 40 წელზე მეტი, რაც ამ ადამიანმა, ამ პიროვნებამ
თავისი შრომა, თავისი ფიქრი ჩადო ყოველივე ამაში. Ის მოგეხსენებათ, არის ძალიან მაღალი დონის ინჟინერი, არის მეცნიერი, 20-მდე წიგნის ავტორი, 200-მდე გამოგონება აქვს მას, ორი გაეროს პრემიით დაჯილდოებული, ესე იგი მათ შორის ორი გაეროს ერ არის აღიარებული და უამრავი თქვა დიპლომები, უამრავი სიგელები, უამრავი თქვა სერტიფიკაციები, რომლებიც ჩვენს ამ ტექნოლოგიას ესეთყვისება. ასევე მუშაობს ყოველივე ამის რეალიზაციისათვის, ტექნოლოგიის რეალიზაციისათვის უზარმაზარი საინჟინრო და სამეცნიერო კადრები, ხედავთ თქვენ სურათებზე, 1000-მდე რა ქვია თანამშრომელი არის მინსკის ცენტრალურ ოფისში, ეს არის კონსტრუქტორები ძალიან მაღალი დონისა, აქ არის ძალიან ძალიან დიდი საინჟინრო პოტენციალის მქონე დაწესებულება და ხდება მისი თქვა შემდგომში რა თქმა უნდა წარმოებაში მისი დანერგვა და იქ შემუშავება იმ ტექნოლოგიისა, უკვე რეალობაში თქვენ ხედავთ სურათებზე. ჩვენ გვაქვს, მეგობრებო, საკმაოდ კარგი მასალა ყოველივე ამაზე, რგოლების მეშვეობით, ტექნოლოგიებზე და შეგვიძლია ეს მოგაწოდოთ, ნახოთ. მე წეღან გითხარით, რომ ყოველივე რო დაფიქსირებული იყო, გაკეთებული იყო, სერტიფიცირება ყოფილიყო ამ ჩვენი ტექნოლოგიისა, საჭირო იყო ბუნები პირობებში ამის განხორციელება. და ამისათვის მისთან სიახლოვეში გაკეთდა, ესე იგი 38 კვადრატ, ესე იგი გექტარი მიწა არის აღებული და მასზე, აი ეს არის 2016 წელს, ფაქტობრივად არაფერი რო არის 2015-16 წელს იყო მხოლოდ შემოღობილი, ასე ვთქვათ, და გასწორებული ეს პოლიგონისთვის და დღეისათვის იქ არის, ნუ რა ვიცი, ხედავთ თქვენ როგორი გაკეთებულია. ეს კიდევ არის სარჯიში, აბრაბეთის გარეთულ ემირატებში, ამერიკული უნივერსიტეტის ბაზაზე, ისი თქვენ რო კეთდება ჩვენი ინოვაციური ცენტრი და იქაც აი ასეთ დონეზე იქნება, თუმცა დღესდღეობით იქ არის მუშაობს სამუშაოები და ეს არის რეალური ფოტო, რომლებიც 2019-20 წლებში გაკეთებული არის, უკვე იქ 4 სახის გზა. და რეალობაში უკვე ჩვენ ემირატებში გვექნება, სულ მალე გვექნება ასეთი ტრასები, რამე თუ იცით თქვენ, 3 პროექტი უკვე მიმდინარეობს ერთი ქალაქში, 15 კილომეტრიანი 21 სადგურით ცათამბჯენებს შორის პროექტი მიმდინარეობს. დუბაიში მას საჰაერო ტაქსებსაც ეძახიან ასეთი სიყვარულით და დანარჩენი არის 130 კილომეტრიანი, მეგობრებო, უნდა გაკეთდეს პორტიდან ესე იგი სატვირთო გადაზიდვისთვის სარჟამდე ტრასა და ასევე საკურორტო ზონა არის დუბაიში 10 კილომეტრ ნახევრიანი, ესე იგი საკურორტო ზონისთვის ტრასა. ეს 3 პროექტის მიმდინარეობს. რას წარმოადგენს საერთოდ, აი თქვათ ზოგადად რო ჩამოვაყალიბოთ, რა არის ჩვენთვის SkyWay-ის ტრანსპორტი, რა არის, რას წარმოადგენს? ეს არის ინოვაციური, ეს არის მიწისზედა, ეს არის სწრაფი, უსაფრთხო, ეკონომიური, ადვილად ინტეგრირებული და ეკოლოგიურად სუფთა სატრანსპორტო საშუალება. ადვილად ინტეგრირებული რას ნიშნავს? იმიტომ, ეს არის ის ტრანსპორტი, რომელიც შესაძლებლობას გვაძლევს სხვა არსებულ ტრანსპორტებთან თანაშერწმისა. მაგალითად, გეტყვით, რომ ვთქვათ, მოძრაობს რაღაცა, ვთქვათ, ან კინიგზა, ან საავტომობილო გზა და ნუ ვთქვათ, ნუ შესაძლებელია იქ სადგურზე მოხდეს, იქიდან ჩამოვიდეს ის გზავრი, როცა არ იქნება და გადაждდეს ჩვენს არსებულ ტრანსპორტში და გააგრძელოს იმით მოძრაობა, ან ტურთმა გააგრძელოს მოძრაობა. ამიტომ ის შერწმადი არის, ინტეგრირებადი არის არსებულ
სატრანსპორტო საშუალებებთან. ეს არის ერთ-ერთი უმთავრესი, რისთვისაც ძალიან დიდი მოთხოვნადობაა დღესდღეობით ჩვენი ტექნოლოგიის მიმართ. დარჩენ მე მინდა გითხრათ ერთი რამ. ეს ყოველივე ძალიან კარგია, რომ ასეთი თქვათ ტრანსპორტი არის, ასეთი ტექნოლოგია არის, მაგრამ ჩვენ გვაქვს ერთი ძალიან ძვირფასი თემა, რომელსაც როგორც ჩვენ პარტნიორები ამ კომპანიისა, აქციონერები ვიყენებთ. ეს არის scout investing-ის ფორმა, crowd investing-ის ფორმა, რომელიც დაყოფილი არის 15 ეტაპად და 15 ეტაპის პერიოდში ადამიანებს შეეძლოთ, რომ თავისი სახსრებით შეეძინათ წილი ამ ტექნოლოგიისა და გამხდარიყვნენ თანამესაკუთრენი. ეს რას გვაძლევს ჩვენ მეგობრებო? ჩვენ გვაძლევს იმას, რომ ჯერჯერ რომ ჩვენ გვექნება ხედ ესე ფაქტობრივად ფასიანი ქაღალდი, რომელიც არის იმის დამადასტურებელი, რომ ჩვენ ვართ აქციონერები, თუმცა ჩვენ ყიდულობთ და ჩვენ წინასწარ ვიხდით თანხას წილში. ეს ტექნიკური საკითხია და იურიდიული საკითხი, იმიტომ რომ ფაქტობრივად ყიდვა ორჯერ არ მოხდარიყო და თუ ჩვენ აქციას ვიყიდით, მაშინ უნდა დაბეგრულიყო, ამიტომ ჩვენ შევდივართ წილში. მაგრამ წილი და აქციების აქცია, ეს ერთი იგივე მნიშვნელობისა, უბრალოდ აქციად იქცევა ჩვენს მიერ შეძენილი წილი მხოლოდ მაშინ, როდესაც ის გავაბა ბირჟაზე, როდესაც კომპანია გაიტანს თავის აქციას ბირჟაზე. ჩვენ მას წილად ვაქცევთ 1:1. მისი ნომინალური ღირებულება, იცით, თქვენ არის 1 დოლარი. ჯერჯერობით დღეისათვის ჩვენ ვართ მე-15 ეტაპზე, სულ დარჩენილი არის 1 ეტაპი, მე-15 ეტაპი და ამიტომ ხედავთ თქვენ, რომ 2014 წლიდან ფაქტობრივად ყოველივე ეს რაც წეგან გაჩვენეთ თქვენ, იგივე ეს ეკოტექნოპარკი, იგივე ეს სატრანსპორტო საშუალებები, რაც ჩვენ ნახეთ რეალობაში, ესენი ყველაფერი გაკეთებული არის ჩვენი თქვათ დაფინანსებით, ჩვენი წელობრივი მონაწილეობით. თქვენ ახლა ხედავთ ხაზოვან ქალაქებს, ეს არის ერთ-ერთი უმთავრესი ესე იგი მიზანი ჩვენი კომპანიისა და ჩვენი ტექნოლოგიის შესაძლებელი ამის, რა თქმა უნდა, გააკეთება. სატრანსპორტო გადაზიდვები, სატრანსპორტო ინფრასტრუქტურა, ეს წარმოადგენს ერთ-ერთ შემადგენელს. თორემ დანარჩენი ფაქტობრივად არის უკვე ის გლობალური პროექტები, რაც თქვათ ამ ხაზოვანი ქალაქების, ეკოქალაქების შექმნას ეხება და რეალურობაში მიზანი ჩვენი და ტექნოლოგიისა, ჩვენი პროექტისა, ბატონი იუნიცკის მიზანი და მისი კონცეფცია არის დაფუძნებული იმაზე, რომ დიდი უზარმაზარი ქალაქებიდან მოხდეს ადამიანების გასვლა საცხოვრებლად გარეუბნებში, რომლებიც იქნება 30, 40, 50, 100 კილომეტრი დაშორებული. ეს არ იქნება შემაფერხებელი მათი, თქვათ, სამსახურისთვის, თუ ის დიდ ქალაქში იქნება, თქვათ, სამოძრაოდ, იმიტომ რომ ტრანსპორტი იძლევა ამის საშუალებას და იქ ეკოლოგიურ გარემოში იცხოვრებს, ეკოლოგიურ გარემოში იარსებებს და ამისათვის ნამდვილად ღირს ამ ტექნოლოგიის მხარდაჭერას და შემდგომში, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ჩვენ 1-10 და 1-100 დაგვიბრუნდება უკვე შემოსავლების, დივიდენდების თუ შემდგომში აქციის დის ხარჯზე. გარდა იმისა, რომ ჩვენ გვექნება ძალიან დიდი სიამაყე იმისა, რომ ჩვენ ვართ ამ ტექნოლოგიის შემოქმედები. ეხლა მეგობრებო, მე მინდა გაჩვენოთ, როგორ ხდება ჩვენთან შეძენა, თქვათ, პაკეტებისა და თქვათ, როგორ ხდება, თქვათ, პარტნიორობა. პარტნიორობა და სუ ყველაფერი, რაც ჩვენს კომპანიაში ხდება, ეს ყველაფერი არის ელექტრონულად, ეს არის საიტზე ჩვენს პირადი კაბინეტები გვეძლევა, როდესაც ჩვენ ვაკეთებთ რეგისტრაციას, რეგისტრაციის ბმულზე, თქვათ, ჩვენ დასტურის შემდეგ რეგისტრაცია
Аран ervaldebulebas a nu aris azureba tu adamians ar arbounduba shemkomshi misi gagzeleba da raimis monatsleoba mas ara dairvaldebuleba amis ar ekneba magram visats ekneba tvkat survili mas ekneba sashvaleba ro paketobrivat sheizinos svadasva raodenobis tvkat aktsieebi Ну, цели. Ну, чавтвалот, ро ам этапзе, პირველ ეტაპზე ჩვენ რომ გვწილს, თუმცა, როდესაც უკვე ჩვენ გვეძლევა სერტიფიკატი, მისი დასტურის ეს უკვე როგორც აქცია იმ სახით არის. სხვადასხვა არის დაწყებული $250-დან, დამთავრებული $150,000-ამდე შეგვიძლია ჩვენ პირდაპირ ჩვენსნი, ესე იგი, ბექ ოფისის მეშვეობით გავაკეთოთ შეძენა ამ წინებისა. რა თქმა უნდა, ეს შესაძლებელი არის, როგორც ერთჯერადი გადახდით, ასევე შიდა განვარდებით, უფრო შიდა, უფრო ცოტა განვარდებით 10 თვის მანძილზე. ეს თქვათ, თუ $1000-იანი პაკეტი არის, თქვათ 10 თვის მანძილზე $100-ის გადახდის შედეგად, ჩვენ ვიქნებით 31000 წილის ფლობელი და პლუს 1000 კიდევ საჩუქრად. არის ხოლმე კომპანიაში აქციები, სადაც დისკონტი ხშირად არის ძალიან მაღალი და სხვა შორის ეხლა არის კარგი აქცია მარტის ბოლომდე ფაქტობრივად ადამიანი რომელიც იქნება პარტნიორი და შემდგომში თვითონ ექნება სურვილი რომ მოიყვანოს თავისი სანაცნობო და ესე გააკეთოს თქვათ მათ აუხსნას მათ მიაწოდოს ინფორმაცია და თვითონ გახდება შემდგომში ის პარტნიორი კიდე და ის თვითონ რეკომენდატორი იქნება ეს ადამიანი მას მიეცემა კომპანიისგან საკმაოდ მსუყე ბონუსი ტრადიციულად ეს არის 15% და დღეისათვის შესაძლებელია 15 პლუს ესე იგი 5% ესე იგი 20 პროცენტი 20-დან 25%-ამდე იყო პირველ კვირაში იყო 30%-ამდე შესაძლებელი იყო ბონუსის სახით მას დაბრუნებოდა. მარტის ბოლომდე, მეგობრებო, არის საშუალება რომ მაღალი ბონუსით, საბონუსო სისტემით ჩვენს მეგობრებს, ჩვენს ახლობლებს, ჩვენს ნაცნობებს თუ უცნობებს მივაწოდოთ ინფორმაცია და შემდგომში მათი თქვა ასე იგი მათ მიერ განხორციელებული ამა თუ იმ პაკეტის შეზენის შედეგად პირადად ჩვენი თქვათ საბონუსო სისტემაში თქვათ მივიღოთ საკმაოდ კარგი შემოსავალი. მე მინდოდა სულ ეს მეთქვა თქვენთვის დღეს ჩვენ გვექნება საღამოთი კიდევ შეკრება, შეხვედრა იქ კითხვა-პასუხის რეჟიმში შევხვდებით. მე მინდა ამით დაგემშვიდობოთ, გისურვოთ წარმატებები და ასეთი დევიზი დავამთავრო, როგორც აქვს დევიზი ჩვენს კომპანიას, ვაშენებთ Skyways და ამით ჩვენ გადავარჩილთ პლანეტას. მე მინდა რომ ჩვენ ერთად ძალიან წარმატებული ბიზნესი გქონდეს, ძალიან სასარგებლო, ძალიან აი საამაყო საქმიანობაში. კარგად ვსვამდებოდით.